თელავის მუნიციპალიტეტში საკადრო ცვლილებები გრძელდება. Კულტურის, სპორტის, ტურიზმის, ახალგაზრდობისა და ძეგლთა დაცვის, სამსახურის, ახალი, უფროსი, ფიქრია, ყუშიტაშვილია. Პროფესიით, ხელოვნებათმცოდნე, ჟურნალისტი და მწერალი, მუნიციპალიტეტის გამგებელმა, ახალ თანამდებობაზე, 3 დეკემბერს ოფიციალურად დაამტკიცა. Დღეს ფიქრია, ყუშიტაშვილმა სამომავლო გეგმებზე საჯაროდ ისაუბრა და განაცხადა, რომ მისი მთავარი მიზანი არსებული პრობლემების მოგვარება და სიახლეების ძიებაა. ასუხ გაუცემელი კითხვა მე ძალიან ბევრი დამხვდა და მე ხო ვცდილობ რომ აი ამ უღრან დღეში ნელ-ნელა გზა გავიკვლიო. აი აქ კულტურის სამსახური ასეთ ვითარებაში არ უნდა იყოს. იმიტომ რომ კულტურის სამსახური უპირველეს ყოვლისა ესთეტიკას უნდა ქადაგებდეს და აქ არის ყველაფერი ანტიესთეტიური. ამიტომ მე ვფიქრობ რომ იწყება ყველაფერი საქმისადმი დამოკიდებულებისა და დამოკიდებულებიდან. და აი როგორი დამოკიდებულებაც გვექნება ჩვენი პროფესიული ღირსებისადმი. მე ჩემ თანამშრომლებს როგორიც შეიძლება შევხვდი, პირველად ეს უთხარი, რომ ჩვენ ჩვენს სამსახურს, სადაც ჩვენ საჯარო მოხელეები ქვია, უნდა დაუბრუნოთ დაკარგული ღირსება.